ხალიჩებისგან მანძილი დავიჭიროთ. დაიძრა ოპოსუმო. მაგარი შეჯახება და მე მგონი ვარის ნახვა გვიწევს თუ გრიპტრონი გადავარდა. გადავარდა? თორდება თუ არა ეს რაუნდი. დაიძრა. ო, მაგარი შერკინება დაიწყო. სერიოზული ჭირილია მეგობრებო, სერიოზული. აქ ძრავების და სიმძლავრეების ჭირილი. საკმაოდ აშკარა რომ მოჭიდება აქვს ძალიან მაგარი გრიპტრონს. ნახე ტატამზე რას ტოვებს, ნახე. სიმძლავრე ოპოსუმოს აქვს საკმაოდ დიდი. ვაიმე. აშკარად ო, დრიფტი დაიწყო. ძალიან საინტერესო არის. მე ასე შეიძლება ოპოსუმომ შემთხვევით მოატყუოს საკუთარი თავით და მოატყუებს თუ არა საკუთარ თავს. ხო. ან დაძლევს თუ არა. ეხლა ძალიან ცუდ პოზიციაში აღმოჩნდა უკვე ოპოსუმო, მაგრამ დაძრა წინ. რა ხდება? მე მგონი გრიპტრონი მოჭიდების ხარჯზე ქაჩავს ეხლა უფრო. მოჭიდების ძრავები გაჩერებულია აშკარად, აღარ ბრუნავს სხვა, როგორც უყურებთ. ხო. არა, მაგრამ მოძრაობენ სიმძლავრეს რო არ აძლევს, ასევე შეგახსენებთ, რომ დროის ლიმიტზე ვართ, ორ წუთიანი არის მაქსიმუმ რაუნდი. საჯერ სერიოზული გადაწყვეტილების მიღება მოუწევთ. ხო. აპლოდისმენტები მესამე მეოთხედფინალისტებს მეგობრებო. მოედანი გასაწმენდი გვექნება ამის მერე. აუ ბაქ. გავიდა დრო, მესამე, ახსენებ, საჯერ ფეხი უფრო მეტად. ო დაეჯახა, ოპოსუმო დაეჯახა. ვაიმე! ოპოსუმო გაბატონებო და ბატონებო. გამარჯვებული გახდა ოპოსუმო. ხედავთ? არავინ არა. ოპოსუმო უკან ერთი აპლოდისმენტები ფინალის დაწყებამდე თუ შეიძლება. და მაშ ასე, მსაჯს დაველოდებით. შეგიძლიათ თქვენი ფავორიტი გუნდი შეძახილებით გაამხნევოთ. ხუთი წამი. როგორ? ოპოსუმოს მეორე რაუნდი და მხოლოდ მესამეს სჭირდება აწი გასამარჯვებლად. ოპოსუმოს, აი თუ ჩანს მე მგონი აქ კამერაშიც, უფრო დახვეწილი ფორმა აქვს. გამარჯვებული გუნდი.